2-დან 12 აპრილამდე საქართველოს კულტურის სამინისტროსა და თბილისის მერიის მხარდაჭერით თბილისის რიგით მეექვსე საგუნდო მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი გაიმართება. ამ შესახებ დღეს პრესკონფერენცია გაიმართა ეროვნულ მუსიკალურ ცენტრში. კონფერენციას თბილისის მერიისა და კულტურის სამინისტროს წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ძალიან საინტერესო პროგრამა შეადგინეს ორგანიზატორებმა, სადაც მონაწილეობას მიიღებენ როგორც ქართული, ასევე უცხოელი შემსრულებლები და ალბათ ხაზგასასმელია ის ფაქტი, რომ მიუხედავად ცნობილი მოვლენებისა, რომელიც განვითარდება ბელგიაში, ბელგიიდან საქართველოს ესტუმრება ცნობილი საგუნდო მათი გუნდი. საგუნდო ფესტივალი არის ჩვენი ქართული საგუნდო ისტორიის და კულტურის ხელშეწყობის და აღორძინების ძალიან კარგი საშუალება. 2 აპრილიდან 12 აპრილის ჩათვლით თბილისელებს და თბილისის სტუმრებს აქვთ საშუალება საუკეთესო მუსიკას მოусმინონ პრაქტიკულად უფასოდ.